ეს არის დღე, რომელსაც ველოდებოდით ფაქტობრივად ერთ წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში. ვაქცინაციის დასაწყისი, ეს არის პანდემიის დასასრულის დასაწყისი. ეს მოლოდინი განსაკუთრებით გამძაფრდა მას შემდეგ, რაც ჩემი მშობლებს დაუდასტურდათ COVID-19 და უკვე სტაციონარიდან ებრძოდნენ ამ ინფექციას. მე გავიკეთე ვაქცინა, რათა დავიცვა საკუთარი თავი და ჩემი ახლობელი ადამიანები. მე გავიკეთე ვაქცინის პირველი დოზა, გავიკეთე იმიტომ, რომ ვიყო საკუთარი თავისთვის უსაფრთხო, საკუთარი შვილისთვის უსაფრთხო და რასთავარია ჩემი პაციენტებისთვის უსაფრთხო. მე 83 წლის კაცი ვარ. ვაქცინა არის ერთადერთი საშუალება, რომ ჩვენ გადავრჩეთ. პანდემიის დამარცხების გზა გადის ვაქცინაციაზე. რაც მეტი ვიქნებით, მით უფრო მალე დავასრულებ პანდემიას და დაუბრუნდებით ცხოვრების ჩვეულ რიტმს. მე გავიკეთე ვაქცინა. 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 მე გავიკეთე ვაქცინა.